Studenturi de ახალგაზრდული პროექტების დაფინანსება. Mă vine donat, e საინტერესო პროექტები, რომლის მაგალითები არის წარმოდგენილი და თქვენ შეგიძლიათ გაეცნოთ. Მომავალში უფრო მეტად იქნება გაზრდილი პროექტების რაოდენობა, ახალგაზრდობის ჩართულობა მეტი იქნება. Წლევანდელ წელს სპორტის და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს ბავშვთა და ახალგაზრდობის განათლების ფონდისთვის იყო საკმაოდ წარმატებული და საინტერესო გამიმდინარე კიდა რომ შიდა კანონმდებლობის ჰარმონიზაციით დაწყებული უამრავ პროექტის დაფინანსებით დამთავრებული საკმაოდ საინტერესო ინიციატივები განხორციელდა საქართველოს მასშტაბით დაფინანსდა 60 პროექტი დასაკუთრებით 700 მეტი ახალგაზრდა და ასევე ზოგადად კონცავს 12000 ახალგაზრდაზე 12000 ბენეფიციარზე მეტი რაც უპრეცედენტო მაჩვენებელია ფონდის არსებობის ისტორიაში ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდს მადლობა მინდა გადაუხადო თანამშრომლებისთვის და მიულოცო წარმატებული წელი ასევე მე მინდა მიულოცო საპატრიარქოს ტელევიზია ცნობების პროგრამა სიახლენის ჟურნალის წარმატება იგი ფონდმა დააჯილდოვა საუკეთესო სიუჟეტისთვის ანა პაპასკერი და მისთვისაც მადლობა მინდა გადაუხადო მათ ჩვენ გახარებულები ვართ დღეს ყველა ერთად.